რას ფიქრობს ხალხი? მოკლე ჩართვა მერაბ მეტრეველთან. მოგესალმებით, ეთერში რაღაცა მოკლე ჩართვა, როგორც იცით, ამ გადაცემაში თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები, ველოდებით თქვენ ზარებს ტელეფონის ნომრებზე 237-339-239. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ირაკლი ღარიბაშვილის უბრალოდ მინისტრთა კაბინეტის შესახებ და იმის შესახებ, როგორ ფიქრობთ, რომელი მინისტრი შეიძლება თუ არა დაემშვიდებოს თანამდებობას. ბოლო დღეების განმავლობაში ბევრს საუბრობენ ამის შესახებ, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ივანიშვილმაც განაცხადა, რომ რამდენიმე მინისტრთან აქვს შენიშვნა, ანუ მან თქვა, რომ ცუდი მინისტრები არ არიან, არიან კარგები და ძალიან კარგები, მაგრამ ნუ რამდენიმე გააკრიტიკა. ასევე ვთქვათ, ღარიბაშვილმაც განაცხადა, რომ აკვირდება ზოგიერთ მინისტრს და გაჩნდა ბევრი სხვადასხვა მოსაზრება. ამიტომ ჩვენ დავწყვიტეთ, რომ დაგვესვა ასეთი შეკითხვა. თქვენ რო პრემიერ-მინისტრი იყოთ, რომელ მინისტრს გაათავისუფლებდით დღეს თანამდებობიდან, ან რომელ მინისტრს გამოცვლიდით და რატომ? დაგვირეკეთ და გამოთქვით თქვენი მოსაზრებები. მანამდე კი მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. პრემიერ-მინისტრი რო იყო, ალბათ მოხსნიდი კალაძეს. არ ვიცი, რაღაც არ შეეფერება ენერგეტიკის მინისტრს. მიზესადგილს არ მიოცნებია და არ ვაპირებ პრემიერ-მინისტრობას. ვის გავუშვებდი რომელ მინისტრებს? ცოტა ესე რთული კითხვაა რა. ზოგი ახერხებს თავის ფუნქციის შესრულება, ზოგი ვერა. ნუ რა გითხრა ახლა? ისევე ჩანს ჩემი კომენტარის გარეშე. შერჯერობით დღესდღეობით ყველა მინისტრი ასრულებს თავის მოვალეობას. მე მოხსნიდი კულტურის მინისტრს. არც ერთმაც არ შეასრულა. ას დაპირდნენ ხალხს. ორის გარდა ყველას. ავლასანიას არ მოხსნიდი და იმას სერგენკოს. დანარჩენი არაკომპეტენტურებად მიმაჩნია ყველა. კულტურის მინისტრს მოხსნიდი. რა ვიცი, რაღაც გადაწყვეტლებებს ვერ იღებს სათანადოდ. წინამთავრობასთან შედარებით ეს ხელისუფლება უფრო მომწონს და თავისი პოლიტიკური და სამართლებრივი პროგრამებით და სრულად მივესალმებ. ნუ შეიძლება იდეალური არ იყოს, მაგრამ შედარების თვალსაზრისით წინა ხელისუფლებასთან შედარებით მე გმირჩევნია. მე რომ პრემიერ-მინისტრი ვიყო, პირველ რიგში გურამ მოდიშარიას ნაბიჯებს მივაქცევდი განსაკუთრებულ ყურადღებას და მექნებოდა შესაბამისი რეფლექსია. ასევე მე ფიქრობ, რომ როგორც ხოვის ფიქრობენ, კახი კალაძეს, როგორც ფეხბურთელს, ეკონომიკის მინისტრად, კერა და ენერგეტიკის მინისტრად არაფერი არ ესაქმება. ყველა სამინისტროზე ერთობლიობაში შემილია ვთქვა, რომ ძალიან დიდი წინსვლა მაგალითად სამინისტროებში მე არ მინახია რა. და კონკრეტულად აი ფუნქციონერების თვალსაზრისით რა, ნებისმიერი სამინისტრო ავიღოთ. თუნდაც ფინანსთა სამინისტრო. ყველა კარგად უყურებთ ვალუტის კურსი რა დღეშია, ხო? ალბათ კულტურის მინისტრო. ბატონ გურამოდიშარიას. სულ ყველა მინისტრს მოხსნა. თავიდან ბოლომდე ვინც კი არის თელ სამინისტროს. იმიტომ რომ არავინ არ მოწეს. მიმაჩნია რომ არაკომპეტენტურები არიან თავის საქმეში. ერთ ორ სამს დავტოვებდი და დანარჩენს მოხსნა. ვის დავტოვებდი? აი ჯანდაცვის მინისტრს დავტოვებდი ნამდვილად. ალასანიას დავტოვებდი. კიდე ვინ შეიძლება? აი ხედავთ როგორ ისაძებარია. მეც არავის არ დავტოვებ. ყველაზე ცუდად მე მგონი კულტურის მინისტრს მუშაობს და მაგას მოხსნიდი. ბოლო საყდრისის პოზიციასა და კავშირით, მის პოზიციასა და კავშირით. მე მგონი ეს ახალგაზრდაა ჭიკაიძე. არც კულტურის მინისტრი მომწონს. არც აგარო საკვეთა მინისტრი მომწონს ბატონიშვილს. რა ვიცი ახლა, დანარჩენი კიდე შეიძლება მოითმინოს გასა.